კვირადღეა და ღვთისმსახურება აი ამ ეკლესიაში მობილური სახით ტარდება. ხედავთ პასტორი ერთ-ერთი გარაჟის კარებია ღია, ეგ არის ჯვარი. და ეს ადამიანები მანქანით ჩამოევლიან და მანქანით ეზიარებიან. აი ხედავთ პასტორი მივიდა მანქანის ანჯარასთან. და ესე მიდის ღვთისმსახურება მობილურ რეჟიმში. It's nice. I like that. I park them 6 feet apart. Super. That's so cool. That's what the rules have to be for. That's nice. To do it. Until next week. Next week we're going to try to go back in. Very cool. Okay. God bless. Have a good week. You too.